ხანგრძლივი პაუზის შემდეგ რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით პირველი ავიარეისი საპროტესტო აქციის პარალელურად შესრულდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან ელენე ხოშტარიას ორგანიზაციის წევრები და მხარდამჭერები შეიკრიბნენ. ისინი რუსეთიდან ჩამოსულ მგზავრებს საპროტესტო ბანერებით დახვდნენ. აეროპორტთან შეკრებილები ქართულ მხარეს მოსკოვში მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებისკენ მოუწოდებენ. გიორგი აბაზაძე მუშაობს ადგილზე. გიორგი, რა ხდება ამ დროისთვის აეროპორტთან? Levan, ჩვენ ყოფებით ახლა უშუალოდ აეროპორტის ცენტრალურ დარბაზში. რუსეთიდან საქართველოში პირველი ავიარეისი ჩამოფრენილი მგზავრები ამ წუთებში ტოვებენ აეროპორტის ტერიტორიას. აზიმუტის ავიახაზების ავიარეისი ნომრით 851 ვნუკოვოდან დაახლოებით 13 საათსა და 15 წუთზე დაბრუნდა შოთა რუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ბორტზე იმყოფებოდა დაახლოებით 70 მგზავრი, მათ შორის საქართველოს მოქალაქეები, ქართული დელეგაციის წევრები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არის ქართული დიპლომატიის შედეგი, რადგან ხანგრძლივი პაუზის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის აღდგა პირდაპირი ავიაფრენები. მაყურებელს შევახსენებთ, რომ 2019 წელს რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით შეჩერდა საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირი ფრენები, თუმცა 2012 წლიდან რუსეთის მოქალაქეები საქართველოში ვიზის გარეშე შემოდიან. ავიარეისის პარალელურად აქცია მიმდინარეობს აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ არიან ელენე ხოშტარიას დროას მხარდამჭერები, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციის წევრები, რომლებიც აპროტესტებენ რუსეთიდან შესრულებულ პირველ ავიარეისს. კარგია, სულ კარგია, მაგრამ თვითონავი პატარაა. ბილეთი ქონდა სხვა რეისზე და გადმოვცვალეთ, ჩამოუფრინდით. ძალიან მოხარული ვარ თქვენი ნახვით. პოლიცია ცდილობს უსაფრთხოების წესების დაცვა, შესაბამისად სამართალდამცველების მობილიზება, როგორც აეროპორტში, ასევე აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მიმდინარეობს აქცია. სტვენითა და შეძახილებით დახვდნენ ელენე ხოშტარიას დროასა და მისი მხარდამჭერი ორგანიზაციის წევრები რუსეთიდან ჩამოფრენილ მგზავრებს. მაშინ ტურისტები მოდიოდნენ და მაშინ იყო მთელი მსოფლიო საქართველოს გვერდში. დღეს კი მთელი მსოფლიო არის რუსეთის იზოლაციაზე, მთელი მსოფლიო გვეუბნება, რომ დისტანცირდეთ, და აქ ჩამოდიან არა ტურისტები, არამედ მოღალატეები, აგენტები, და პუტინი არის აღიარებული ტერორისტი. აი ეს შეიცვალა ამ 13 წელს და ამის საკმარისი იყო იმისთვის, რომ ჩვენი მტერი ყოფილიყო რუსეთი მანამდეც, ცხადი იყო, თუმცა მსოფლიო ამის ტერორისტულ სახელმწიფოდ აღიარა სწორედ დღეს. სანამ დასაბრუნებელი არ დაბრუნდება საქართველოში, აფხაზეთის სახით და სამაჩაბლოს სახით, საერთოდ სალაპარაკო არ აქვს არაფერი პუტინის რუსეთთან. ძალიან სიცხვილია ნებისმიერი ქართველი, რომელიც ამ ჩიტებში ჩაჯდება და ისე ჩამოვა. აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებული მოვლენების პარალელურად განცხადება გააცხადა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. საპოლიციო უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ როგორც მართლწესრიგისა და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი უწყება შეკრებისა და მანიფესტაციების დროს უზრუნველყოფს როგორც საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვას, ასევე თითოეული ადამიანის გამოხატვის თავისუფლებას, თუ ეს არ სცდება კანონით დასაშვებ ფარგლებს. ქრონიკის გადამღები ჯგუფი განაგრძობს აეროპორტში მუშაობას. პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობს.